ამბავი, რომელიც მუდმივად გახსოვს. თუ რაღაცაზე ვფიქრობ ხოლმე, სულ რაღაც ბევრი ამბები მიტრიალებს, მაგრამ ესე ამბავი ალბათ მთლიანად არის ის, რომ მაგალითად მე კლასელის დედამ შემიფარა თავისთან მაცხოვრა და კარგა ხანი, ძალიან დიდი ხანი იყო, რომ იმისგან დედობას ვიღებდი. დედა ჩემი გარდაიცვალა 16-16 წლიდან მოხდა ეს ყველაფერი, სახლები გამიყიდეს და თან ფიქრობდი, რომ აბიტურიენტი უნდა ვიყო, ახლა ჩავაბარო, რაღაცნაირად ვიბრძოდი, მაგრამ იმდენად სულად ვიყავი, რომ ცხოვრება მართლა არ მინდოდა და ეგ ხო ისეთი ასაკი არის, რომ ვერ ხვდები ვერაფერს და გგონია, რომ თუ კი შენია მთავარი ადამიანების ცხოვრება მთავრდება, შენც გგონია, რომ რაღა უნდა გააკეთო მეტი. მიშვილეს თქო ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ მამა მყავდა, მაგრამ ესე რაღაცნაირად კაცისთვის რაც რთული აღმოჩნდა ალბათ დარჩენა ჩემთან ერთად და უფრო მეტად იმაზე იყო, რომ მუშაობდა ალბათ რა, მაგრამ აი რაც გჭირდება ეს ემოციურად აღზრდა, ლაპარაკი, ეს ყველაფერი ამათგან რო ვიღებდი, ესეც ჩემი ოჯახი იყო, ამბობდა ხოლმე მანჩო, რომ ეს ჩემი მესამე შვილია და თითქოს არაფერს მაკლებდნენ, მეც ვიღებდი ხოლმე ამ სითბოს, მაგრამ ძალიან ხშირად დამიძინეა ისე ფიქრში, რომ ვითომ ეს ჩემი სახლია, მაგრამ სულ მოყვებოდა ხოლმე მერე შიშები, რომ არა, აქ არ ვარ, მაინც ჩემი არ არის, მაინც არ ვარ ამის ნაწილი. მაგრამ ესეთი კარგი ადამიანები სულ ისეთ რაღაცას აკეთებენ ხოლმე, რომ მერე ბოლოს ფაქტებით გაჯერებენ, რომ ხარ. ესევდაც მერე დავძლიე, თუ მე შინოდა ხოლმე, რომ აქ არ მივეკუთვნები, ამ ცხვენოდა, რომ კიდევ დარჩენა, კიდევ დარჩენა, მივდიოდი ხოლმე და მერე თვითონ მირეკავდა ხოლმე, რომ მოდი რაღაც საჭმელი გაგიკეთე, მობრუნდი და აი ეს ბევრი ფაქტები უკვე საკმარისი იყო, რომ დაიჯერო, რომ მიგიღეს მიღებული ხარ მანდ. ჩემ ცხოვრებაში ყველაფერი განსაზღვრეს ამ ადამიანებმა. მამაში ვარ დარწმუნებული, სულ ვიტყვი მაგას, რომ არა ეგ ქალი, საერთოდ მე ისე ვიყავი, რომ რაღაცნაირად ცხოვრება არ მინდოდა. მაშინ ბავშვობაში ჩემთვის ეგ სასწაულივით იყო, რომ აი ნახევრად რაღაც ობოლივით რჩები და მერე უცებ ყველაფერი ხვდები გარემოში, რომელიც კარგია და ალბათ ასეთმა ადამიანებმა და თან მთელი ცხოვრება ყოველთვის მემახსოვრება, რაღაც არანორმალურად მადლობელი ვარ. აი ხო მინდა რომ რაღაც თქვა და მარტივად არ გამომდის, იმიტომ რომ როგორც ახლა ხვდები ძალიან დიდი რაღაც გააკეთეს და ასეთი ადამიანები მართლა ალბათ გადამარჩინეს. მართლა გადამარჩინეს. მაიამ გადამარჩინა მანჩომ, კიდევ ნინო, ანუ ეს ქალები ვინც სხვისი დედები იყვნენ. დამაჯერეს კარგი რაღაცები. ალბათ დამსახურება არის მათი, რომ მე დავიჯერე კარგი რაღაცები და თუ დღეს რამე გამომივიდა, ასე თუ ითვლება, რომ რამე შევძელი, სულ არის მათი კარგი ადამიანობის დამსახურება.